ვერ მოითმინა სიყვარულში და გვერდი დაუდგა არის ბატონი ეფრემ მიხაილი, რომელიც ისრაელიდან ჩამოფრინდა წინა დღეებში. საქართველო ისრაელის, ქართველი და ებრაელი ძმების კლასიკური მაგალითი აჩვენა. ეს კაცი გულაში დაბადებული და გაზრდილია, ქართული მენტალიტეტია, ებრაული სიყვარული, ძმობა და ადამიანობა არ ეშლება. ბატონ ეფრემს გაუმარჯოს სიამოვნებით. ბატონი გია გადაუხდის მადლობას, მაგრამ მეც მინდა მადლობა უთხრა და ხალხო, ჩვენ სისხლი ხომ ვართ, ჩვენ ხო ადამიანები ვართ, ჩვენ ყველაზე მეტად რა გვაკვირვებს? ურთიერთობა, ძმობა და მეგობრობა. ეს ყველაზე მაღალი გრძნობა რაც კი არსებობს. ბატონ ეფრემმა გამოხატა ძმობის, მეგობრობის და გვერდი გლობის მწვერვალი, პირამიდის მწვერვალი. ჩამოვძანდა და მის ძმაკაც გვერდი დაუდგა. და დღეს გია მიქელაძის დეპუტატად გახდომის სასეიმო საღამოზე ერთ-ერთი მეტიერი კაცია კიდე. აი ამ გრძნობას გაუმარჯოს. ეფრემ მიხაილი, შალომ, შემოგევლე. ჩვენ ებრაელ ძმებთან დაბარებთ მოკითხვას ვიყვარს ყველა, ჩვენ ვართ ძმები და დავჩები ძმებად. მას გაუმარჯოს ეფრემ მიხაილის დამადობით, კულაშის საძმოს გაუმარჯოს, ჩვენგან წასულებს და ნოსტალგიით განწყობილ ხალხს გაუმარჯოს, ჩვენს ებრაელობას გაუმარჯოს, ჩვენს ძმებს გაუმარჯოს, 26 საუკუნის ძმობას გაუმარჯოს. გია მიქელაძესთან ვარაყავებ. მინდა სული დაგულით შევსვათ ჩემი ლასელის, ჩემი უახლოესი მეგობრის, ჩემი ეფრემ მიხელაშვილის სამლოცველო, ეფრემ მიხაილის სამლოცველო. მე მინდა გითხრათ, რომ თუ საქართველოდან ვინმე ქართველი ებრაელი წასულოდა სამხედრო სისტემაში, თავდაცვის სისტემაში, ისრაელის სახელმწიფოში, თუ რაიმე ტიტული მიუღია და საფეხურებზე ულია, ეს არის ჩემი ძმა და ჩემი მეგობარი ეფრემ მიხაილი. ეს არის უდიდესი ებრაელი, ამავე დროს უდიდესი ქართველი. ეს არის უდიდესი პატრიოტი ისრაელისა, ეს არის უდიდესი პატრიოტი საქართველოსი. ეფრემ მიხაილი გახდა ისრაელის ატაშე რუსეთში. ეს არის უდიდესი თანამდებობა. ეფრემ მიხაილი გახდა უდიდესი სულისა და გულის მატარებელი. ეფრემ მიხაილი გახდა შესანიშნავი ოჯახის მამა. მე მინდა ჩემი ეფრემი დაულოცო და ეფრემის გამოდობით დაულოცო ებრაელი ერი, ვისთანაც ჩვენ 26 საუკუნე ვაკავშირებთ. ებრაელმა ხალხმა ეფრემ მიხაილის ხელმძღვანელობით მე მომანიჭეს უდიდესი რამ, რომელიც ისრაელის სახელმწიფოების ისტორიაში არავის არ მირიჭებია. ეს იყო ჩემი ეფრემის უდიდესი ინიციატივა და ხანდაჭერა ჩემი და ჩემი ეფრემის უდიდესი მეგობრებისა, დიდი საზოგადო მოღვაწეებისა. ჩემო ეფრემ, განსაკუთრებული მადლობა. ყველაზე დიდი ჯილდო იყო ის, რომ შენ ყოველგვარი დარეკვის გამხიების გარეშე გოშინში დამატებია სამხედროში და 2 წლის განმავლობაში მე გვებიდან ამოწოდები და შემოიარე ყველა უბანი. აიზარდეს უსაფრთხოესი ადამიანები. ძალიან დიდი მადლობა ჩემო ეფრემ ყველაფერს. მე გადავხვალ მზად საფრთხეში გეჭვიმარო. მომავალში ჩვენ როდესაც ავაშენებთ ძმობისა და მეგობრობის დაბას კულაში, როდესაც ავაშენებთ აი ამის მუზეუმს, დაბა მუზეუმად ვაქცევთ. სული და გული ჩემო ეფრემ განაცხადი და მადლობა ძმობისა და სიყვარულისათვის. ძალიან ხოლმე შევსვათ სამლოცველო და ძალიან შესანიშნავი სიმღერა თხოვა ერთ-ერთმა ადამიანმა. და მოუსმინოთ იგიორგის. აქცევულო მეგობრებო,
რომ დასხედით ერთი სიტყვით და გიასთან ერთად მოვთქვა. მოგესალმებით სამტრედიერებო, უნაშლებო, ქართველებო. მე გიავი კელაძე გავიცადი მეხუთე კლასში. იქიდან ჩემ ოჯახში წავიყვანე და შემთხვევით პირველად ებრაელები გაიცნო. ეს ეპიზოდი გადაიქცა ორი ერის მეგობრობა. ეს გიავი კელაძე არის მთელი ქართველი ებრაელების საპატიო ადამიანი თემსოფლიოში. არ არსებობს ისრაელში, რუსეთში, ევროპაში, ამერიკაში, ლონდონი თუ პარიზი თუ ბარსელონა ებრაელები თუ ქართველები სადაც იყვნენ არიან ყველა პატივსცემს ბატონ გიავი კელაძეს. იმიტომ რომ გიავი კელაძე არის გარანტი დობის, მეგობრობის, ამხარაგობის, როგორც თქვენ წიგნში წერია, კარიერი დაავდებული. ის ნახდია გიავი კელაძე არის ის პიროვნება, რომელიც იმედს მიწევს ყველა ინვესტორებს ჩამოდით საქართველოში, სამტრედიაში ბიზნესი გააკეთეთ და მე ვარ გარანტი იმისი, რომ თქვენი ბიზნესი არავინ არ შეგიძლება. ფულის შადრაში მეგობრობა არ არის. ფულის შადრაში ვინც არის ჩამორალი, იმას ფულის მოგება უნდა. აქამდე რა იყო საქართველოში? ფული უნდა შეეყარა და თუ მოიგებდეს სათუო იყო. მაგრამ როცა გიავი კელაძე შეძირავს სიტყვას, რომ მე ვარ გარანტი იმისი, რომ შენ ამ ფულს არ შეეხებია და შენი საქმე წავა წინ, ის კაცი მე ვიცნობ მეც რომ მოუვიანდა ფულს შადრია საქართველოში. მე გიავ მატარა ორი განმავლობაში და მე ჩემი გასკებით, ჩემი ფერებით უკვე ვიცი როგორ გამოიყურება სამტრედია 24 წლის შემდეგ. აყვავებული, განათებული, ახალი შენობებით, ახალი ხელვარებით, ახალი ღობეებით, ახალი რესტორნებით და ახალი სასტუმროებით. ეს არის გიას იდეა და ამ იდეაში ევუცხადებ გიას მეგობრობას, დახმარებას. გაუმარჯოს იმ ადამიანს, რომელმაც დაიმსახურა, რომ ისრაელის სახელმწიფო იმას საპატიო მოქალაქეობა მიაჩნია იმისთვის, რომ ის არის ერთადერთი უნიკალური მეგობარი ებრაელების. ეს ისტორია იწოდება, ამისთან ერთად საქართველოში არ არის. ეს ისრაელმა აღიარა. დიდი მადლობა. გაუმარჯოს პიროს, რომელიც ჩემი და ჩემი ბრძანია. მაკას და გიორგის, რომელიც ჩემი თბილისში არიან. ნატურას, რომელიც აქ არის. რიგოს, რომელიც აქ არის. მაკას ჩვენსაც კიდევ. ყველას ის სამოურობას. გაუმარჯოს იმ მეგობრობას, რომელიც ერთი კლასში დაიწყო. არასოდეს ჩვენს ისტორია და ზოგადად მოგონებო ერთი გამარჯვება სერტერა რომელიც ბატონო გესმით ისე